ნობელიც ეგნის ბაზრობა ლონდონში სადაც პირველად ღებულობს საქართველოს მონაწილეობას და გვაქვს ჩვენ იქ მანდ ჩვენი სტენდი და მიგვაქვს წიგნები რომლებიც არის ორ ენაზე გამოცემული ინგლისურად და ქართულად ძალიან გვაინტერესებს როგორ შეაფასებენ ჩვენ პოლიგრაფიულ დონეს მანდ იმიტომ რომ ინგლისის ლონდონის წიგნის ბაზრობა ბევრ კომპონენტს მოიცავს განსხვავდება თქვა ლაიფციგისაგან კიდე სხვა წიგნის ბაზრობებისაგან უპირველეს ყოვლისა უნდა ითქვას რომ მას 25 წლის მეოთხედი საუკუნის ისტორია აქვს ძალიან ბევრი ქვეყანა ჩამოდის მან და ჩვენ ძალიან დიდი პატივია რომ მივიღებთ მან მონაწილეობას ჩვენ არ მიგვაქვს მხოლოდ ლიტერატურა მან არის სხვადასხვა სახის წიგნი ანუ მან არის კიდევ ალბომები მან არის ძეგლებზე გამოცემული წიგნები და კიდევ ძალიან ბევრი რამ. ასე რომ ბევრ საინტერესო რამეს ველოდებით. მოეწყობა ქართული ეროვნული სტენდი, სადაც წარდგენილი იქნება წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაცია და რა თქმა უნდა ქართული გამომცემლობები. გამომდინარე იქიდან, რომ წელს ძალიან სწრაფად გადაწყდა ლონდონის წიგნის ფასუფაზე მონაწილეობის საკითხი, ჩვენ ვერ მოვასწარით და ვერ შევწერით უფრო საინტერესო და მრავალფეროვანი პროგრამით წავსდგარით ხარეყავით პირველად, თუმცაღა ის ფაქტი, რომ სტენდი იქნება და საქართველოს როგორც ქვეყანა დაფიქსირდება, ამბაზობის ფარგლებში უკვე მნიშვნელოვანია. წელს როგორც გითხარით, მხოლოდ გამომცემლები წარადგენენ საქართველოს და ქართულ მწერლებს და ქართულ პროდუქციას, წიგნებს, გამოცემებს. ასევე როგორც მე მაქვს ინფორმაცია, იგეგმება ქართული გამომცემლობების შეხვედრები ბრიტანელ და მსხვილ პარტნიორებთან, მსხვილ გამომცემლობებთან. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან საინტერესო კონტრაქტები გაფორმდება და ძალიან საინტერესო ურთიერთობები და კავშირები დამყარდება ქართულ და მსხვილ პარტნიორებს შორის. და როგორც ავტორისთვის რამდენად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ წლების მანძილზე წერტ კი მესმის რომ ქართული აუდიტორი და წერტ ქართული მკითხველებისთვის, მაგრამ მაინც საკუთარ წონაში ხარ შუა და მე მგონი დადგა დრო, დიდი ხანია რომ ქართული წიგნი, ქართული ლიტერატურა, ქართული ავტორები, რომლებიც თანამედროვე ავტორები, ამასთან რომლებიც ფიქრობ რომ არაფრით ჩამოვარდებიან თავიანთ ცხოველ კოლეგებს, მათ გაარღვიონ ეს ეგრეთ წოდებული მოჯადოებული წრე და გავიდნენ საზღვრებს გარეთ. ფიქრობ ჩვენი ლიტერატურა ამას დიდი ხანია იმსახურებს. ფიქრობ, რომ სწორედ ლიტერატურის განვითარებისთვისაც არის საჭირო გარდა იმისა, რომ ჩვენს ავტორებს და ჩვენს წიგნს გაიცნობენ უცხოელი, გაიცნოს უცხოელი მკითხველი. ძალიან დიდი და საინტერესო ბაზრობა არის ფრანკფურტის შემდეგ ევროპაში ერთ-ერთი დიდი, ნუ ფრანკფურტი მოგეხსენებათ, რომ ყველაზე მასშტაბურია და თან ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს არის უკვე ინგლისურენოვანი წიგნის ბაზარი. იმედი მაქვს, რომ ბევრ საინტერესო და ახალ პროექტს ჩაეყრება საფუძველი. ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები იგეგმება თვითონ მინისტრსა და ლონდონის წიგნის ფესტივალის დირექტორ შორის, იქ უცხოელ გამომცემლებს, ჟურნალისტებს, ნორბი გამომცემლებს შორის და სწორედ ეს მოხდება ერთგვარი დაგეგმვა მომავალი თანამშრომლობის.